მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი გადაცემის წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ სეზონურ ვირუსზე, თუ რა სიმპტომებით ვლინდება სეზონური გრიპი და ასევე covid-19-თან დაკავშირებით გამოვლენის სიმპტომებზე. რა სიმპტომები აერთიანებთ და როგორ უნდა განვასხვავოთ ერთმანეთისგან, როდის უნდა მივმართოთ ექიმს, ამ საკითხებზე სასაუბროთ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში მოვიწვიეთ სამედიცინო კორპორაცია ევექსის ექიმი, ინფექციონისტი ნესტან უშხვანი. მოგესალმებით, ქალბატონო ნესტან, და მადლობას გიხდით გადაცემაში მოგზანებისათვის პირველ რიგში. მადლობა. პირველ რიგში რომ ავხსნათ, რა არის ზოგადად სეზონური გრიპი, რა სიმპტომებით ხასიათდება და როგორ უნდა, ასე ვთქვათ, მოვიქცეთ, რომ არ გავხდეთ გამხსნელებელი ამ ვირუსის. პირველ რიგში მადლობას მოგიხდით მოწვევისათვის და მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ნამდვილად პრობლემა არის ახლა აქტუალური საკითხია, რადგანაც გვიახლოვდება სეზონური გრიპის სეზონი და კორონავირუსი ყველამ კარგად ვიცით როგორ გვიტევს, ის ჩვენს გვერდზეა, არც ადარ წასულა, ამიტომ ორი ინფექციის თანხვედრა საკმაოდ გაურგებრობას იწვევს მოსახლეობის დიდ ფენებში და ჩვენ შევეცდებით დღეს მივაწოდოთ საკმარისად ინფორმაცია მოსახლეობას, როგორ უნდა განასხვავოს ან განასხვავებს თუ არა ერთმანეთისაგან ამ ორ ინფექციას, ან რა ღონისძიებებს უნდა მოიმართოთ, როგორ უნდა დავიცვათ თავი და რა არის ძირითადი პროფილაქტიკა. აი, პირველად რომ ავხსნათ ზოგადად, აი სეზონური ვირუსი, გრიპი, ასე ვთქვათ, რა არის და რა სიმპტომებით ვლინდება, როგორ მივხვდეთ? Сезонური грипи, ანუ грипи ძირითადად არის ადაბეტიპის ვირუსებით გამოწვეული ინფექციური დაავადება, რომელიც მიმდინარეობს ცხელებით, თავის ტკივილით, ყელის ტკივილით, კიდურების სახსრების ტკივილით, იწყება უეცრად და როგორც აღნიშნე, ამას იწვევს ადაბეტიპის ვირუსები, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ვირუსი იცვლის მუტაციას განიცდის ეს ვირუსი, ყოველწლიურად თუ რომელი ტიპი დომინირებს, აი ამ ტიპისაგან გამოწვეული გრიპი არის სეზონურ გრიპად მოიხსენება. ეხლა ზამთარია, სეზონურობა არის, ანუ დამახასიათებელი ზამთრის სეზონი გვიახლოვდება და აქტიურდება ამიტომ სეზონური გრიპიც. ზოგადად ახლა ეს ისეც აქტიური ფაზა არის, როგორც აღნიშნეთ, სეზონური ვირუსის. გარდა ამისა, დაემთხვა წელს პირველად ამ შემოდგომას და ასე თქვა ზამთრის პერიოდს covid-19 და აი მისი სიმპტომები ძირითადად ჩვენც კი ხშირად საუბრებთ ამასთან დაკავშირებით, ასევე ექიმებისგან გვესმის. ძირითადად რა სიმპტომი აქვს და როგორ უნდა განვასხვავოთ აი ერთმანეთისგან სეზონური გრიპის და კორონავირუსი, რადგან ხშირად ერთმანეთში ეშლება, ზოგში პირიქით პანიკას იწევს, ზოგ შემთხვევაში კი ყურადღებას არ აქცევენ, რადგან გონიათ სეზონური გრიპი. დიახ. მართლაც აი მეორე დაავადება, რომელზეც დღეს ვისაუბრებთ, ეს არის covid-19, ანუ კორონავირუსით, ახალი კორონავირუსით, SARS-CoV-2-ით გამოწვეული ვირუსული ინფექცია არის covid-19. ანუ როგორც არის გრიპი ინფექციური დაავადება, ისე არის covid-19 და საზოგადოებაში და მოსახლეობის დიდ ფენებში ლაპარაკობენ, რომ ეს არის კორონავირუსული დაავადება. არა, კორონავირუსული დაავადება ეს არ არის, კორონავირუსით გამოწვეული ინფექციური დაავადება, რომელსაც ჰქვია covid-19. covid-19-ის ისევე როგორც სეზონური გრიპი იწყება ცხელებით, ყელის ტკივილით, თავის ტკივილით, კუნთების ტკივილით, ყნოსვის გემოვნების ცვლილებით, ზოგადი საერთო სისუსტით და მასაც ახასიათებს გარკვეული გართულებები, რომელსაც ქვემოთ ვისაუბრებთ. ზოგადად გრიპის და კორონა covid-19-ის ნიშნები ერთმანეთს გავს ძალიან და ფაქტიურად მაგის განსხვავებას ჩვენ ესე კლინიკურად ვერ მოახერხებთ. ამისი განმასხვავებელი ხერხი არის, საშუალება არის ოქროს სტანდარტი, ისე ცხვირხახის ნაცხის PCR გამოკვლევა. სხვა მეთოდით მოსახლეობა და ვერც ექიმი ვერ გაარჩევს ეს კორონა არის თუ სეზონური გრიპი და რა თქმა უნდა დიდი მნიშვნელობა კონტაქტებსაც. აი თქვენ ახლა ისაუბროთ, რომ
ძალიან გავს ერთმანეთს ორივე შემთხვევაში სიმპტომები, ასე თქვა, ერთნაირი აქვს. Რა შემთხვევაში უნდა მივმართოთ ექიმს, რა სიმპტომის გამოვლენისას, რომ თქვა, არ გამოგვეპაროს რამე და არ დავაბრალოთ მაგალითად სეზონურ გრიპს და არ იყოს თუნდაც COVID-19. პირველ რიგში, რა დროს უნდა მივაქციოთ ყურადღება და მივიდეთ ექიმთან? ზოგადად, ჯერ მაშინ ესე განვასხვავოთ, იმ შემთხვევაში თუ პაციენტს აქვს გრიპი, თუმცა ორივეს ნიშნები საკმაოდ გავს ერთმანეთს, მსუბუქი ფორმა გრიპის ჰოსპიტალიზაციას არ საჭიროებს, ანუ არ არის აუცილებელი, რომ ექიმს მიმართოს, მას სახლში შეუძლია მიიღოს სიმპტომური საშუალებები, სისხლის დამწევი საშუალება მაგალითად, თავის ტკივილს, ანუ დამაკუჩებელი რაიმე საშუალებები, ანუ სიმპტომურად იმკურნალოს, მიიღოს ბევრი სითხეები, იწვეს სახლში იზოლირებულად, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ გაგრძელდა ჰიპერთერმია, ანუ მაღალი ცხელება აქვს პაციენტს, აქვს განუვითარდა სუნთქვის გაძნელება, ხველა სისხლიანი ნახველით, ამ შემთხვევაში დაუყოვნებლივ უნდა მიმართოს ექიმს. ეხლა რაც შეეხება COVID-19-ს, ჩვენ და საბედნიეროდ ამ ინფექციის 80% მსუბუქად მიმდინარეობს, 15% მიმდინარეობს მძიმე და კრიტიკულად მძიმე 5% მხოლოდ. Да, ძალიან ბევრს ეს დაავადება უსიმპტომოდ გადააქვს, ანუ სიმპტომი არ ჩდება, მაგრამ შემდეგ გამოკვლევებით, ლაბორატორიული გამოკვლევებით გვინდება, რომ მას გადაუტანია ეს ვირუსი. Да, COVID ინფექციის დროსაც ასევე თუ პაციენტმა შენიშნა და პლუს ძალზე მნიშვნელოვანია, თუ ქონდა კონტაქტი COVID დაინფიცირებულთან, ან დაავადებულთან, ან იმყოფებოდა იმ რეგიონში, სადაც ეს ინფექცია ახლა მძინვარებს და აქტუალურია, ამ შემთხვევაში მან დაუყოვნებლივ უნდა მიმართოს ექიმს, მაგრამ თუ არის მსუბუქი შემთხვევა, შეიძლება ონლაინ კონსულტაცია მიიღოს და შემდეგ მან თვებიან უკვე საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის წარმომადგენლები და იმის შესაბამისად მოხდება ამ პაციენტის დიაგნოსტიკა და გადაყვანა იქ, სადაც საჭიროა, საჭიროების მიხედვით. აი, რამდენად შეიძლება დიდხანს გასტანოს სეზონურმა გრიპმა და COVID-19-მაც? აი, პერიოდი რა ხანგრძლივობა აქვს მაგალითად სეზონურ გრიპს? კლინიკური მიმდინარეობის იცით არის, გრიპი იწყება უეცრად და 2-3 დღეში გამოვლინდება და შეიძლება 5 დღის შემდეგ, თუ ის მსუბუქად მიმდინარეობს, უკვე განკურნებით დამთავრდეს, ანუ გამოჯამთვალდეს ადამიანი. დარჩა შეიძლება რაღაცა მცირე პერიოდში ასთენიური სინდრომი, დაახლოებით 1-10 დღე მაინც. Რა შეეხება კორონავირუს, უფრო ნელა ვლინდება, ანუ ისე სწრაფად არა როგორც გრიპი, მისი ინკუბაციური პერიოდი 1-14 დღემდე გრძელდება და კლინიკური დამციმება, აი აქ არის, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იწყება 10 დღიდან. შეიძლება 10 დღის განმავლობაში პაციენტი იყოს, თავს გრძნობდეს კარგად, მაგრამ იყოს COVID ინფიცირებული, მაგრამ 10 დღის მერე დამძიმდეს სიტუაცია, ანუ გაუძნელდეს სუნთქვა, ისევ მძაფრად იჩინოს თავი იმ სიმპტომებმა, რომლებიც არის დამახასიათებელი, მაგრამ ყველაზე ხშირი გართულება მაგისი არის მძიმე პნევმონია და დისტრეს სინდრომი, სეპტიური შოკი, და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა გართულებისთანავე, თუ ესეთი პაციენტი არის თვითიზოლაციაში ან არის სახლში და მკურნალობს თვითონ სიმპტომურად, უნდა მიმართოს ექიმს. ჩვენ ახლა თქვენი საუბრეთ ქალბატონებთან, რომ გავსება აქვთ სიმპტომებს ერთმანეთს, აი რისკ ჯგუფებითაც თუ გავამდან ესენი ერთმანეთს, როგორც ვირუსი, ასევე ასე თქვა სეზონური გრიპი, ასევე COVID-19, რადგან ხშირად გვესმის, რომ ბავშვები არ არიან ასე თქვა რისკ ჯგუფში, რადგან მარტივად გადავთან, რამდენად შეესაბამება სიმართლეს და რო გამოვყოთ, ანუ ორივეს მხრივ რისკ ჯგუფები ვინ არიან? რისკ ჯგუფები ორივეში არის ხანდაზმული პირები, არიან ქრონიკული დაავადებების მქონე პირები, არიან იმუნოდეფიციტური მდგომარეობის მქონე პირები და აქ განსხვავება არის ბავშვებში. ბავშვები COVID ინფექციის დროს არ წარმოადგენენ რისკ ჯგუფს, რატომღაც ბავშვებში ეს უფრო
მიმდინარეობს უფრო მსუბუქად, ზოგჯერ ასიმპტომურად მიმდინარეობს და სიკვდილიანობაც მადლობა უფალს, ანუ არ ერჩის ბავშვებს. ჩვენ ახლა კი ვიცით ექიმება მაგის მიზეზი, მაგრამ ამ მოსახლეობის ფენა რო აუხსნათ, ვერ მთავარი ის არის, რომ ბავშვებს არ ერჩის, ანუ რისკ ჯგუფები COVID ინფექციის დროს ბავშვები არ არიან, თუმცა დანარჩენი სხვა ზემოთ ჩამოთვლილი ყველა მიეკუთვნება რისკ ჯგუფს. მინდა კითხოთ კიდევ ვაქცინასთან დაკავშირებით. სეზონურ გრიპის დროს წინა პერიოდი არის, როდესაც მოკლედ არსებობს ვაქცინა, როგორც ვიცით, და რა პერიოდში უნდა გავიკეთოთ, ანუ ვისთვის შეიძლება, ვინ არიან აუცილებელი, რომ ეს ვაქცინა გაიკეთონ თავის დაცვის მიზნით, სამწუხაროდ ვაქცინა არ არის გამოგონილი, ასე ვთქვათ, COVID-19-თან დაკავშირებით ჯერჯერობით და სხვა ტიპის მკურნალობა მიმდინარეობს, ანუ ვირუსთან დაკავშირებით, ანუ ვაქცინაზეც რომ ვისაუბროთ, ვინ არიან პირველ რიგში, ვინც უნდა აიცილოს და ვაქცინის მნიშვნელობა რამდენად მნიშვნელოვანი არის. ჩვენ ახლა თუ გავმიჩნევთ და უკვე გავმიჩნეთ ერთმანეთსაგან გრიპი და კორონავირუსი, საბედნიეროდ გრიპის თავიდან აცილების ერთ-ერთი საუკეთესო გზა არის ვაქცინაცია. გრიპის ვაქცინა არის ჩვენ ქვეყანაში შემოტანილი და ამიტომ რეკომენდაციას ვუწევ ყველა ადამიანს, ესე იგი ბავშვებს 6 თვიდან ზემოთ და მოხუცებლობის ასაკამდე, ხანდაზმულ ასაკამდე, ყველამ გაიკეთოს შეძლებისდაგვარად ვაქცინა გრიპის. ეს დაიცავს გრიპის ვირუსისაგან და თანხვედრაც ნაკლები იქნება კორონავირუსთან, იმიტომ რომ თუ ორივე ვირუსი ერთად დაემართა ადამიანს, რა თქმა უნდა, ეს ალბათ გარკვეულ გართულებებს გამოიწვევს. ზუსტად ეს გართულებები რომ ავიცილოთ თავიდან, უმჯობესია რომ აიცრას მოსახლეობის დიდმა ფენამ, განსაკუთრებით რისკ ჯგუფებმა, ანუ ხანდაზმულებმა, ქრონიკულად მოავადე პირებმა, იმუნოდეფიციტის მქონე პირებმა და რა თქმა უნდა ბავშვებმაც, რადგანაც ბავშვები გრიპის დროს ერთ-ერთი ყველაზე დიდი რისკ ჯგუფში შედიან. ორსულების შემთხვევაში რამდენად შეიძლება? ორსულებმაც უნდა აიცრან, რა თქმა უნდა, ორსულებიც რისკ ჯგუფში შედიან და ორსულებმაც უნდა აიცრან. და რა შეეხება კორონავირუსის ვაქცინა, რა თქმა უნდა, ჯერ კორონავირუსი იმდენად უცნობია, ჯერ კიდევ არ არის შესწავლილი, ისე და მაგის ვაქცინა რა თქმა უნდა ჯერ არ გამოგონიათ, ამიტომ ჩვენ მივალთ იმ საკითხამდე, როგორ უნდა დავიცვათ თავი კორონავირუსისაგან ჯერჯერობით, სანამ ვაქცინა შეიქმნება. აი ზოგადად ახლა თქვენს გვესაუბრეთ, როგორ დავიცვათ ავარიოდ თქვათ თავი ვაქცინის მეშვეობით სეზონურ გრიპს და რა გართულებები შეიძლება მოყვეს იმ შემთხვევაში, თუ დაგვიანებულად მიმართავთ ექიმს, თქვათ არ გავითვალისწინებთ ამ რაღაცებს, როგორც სეზონური გრიპის შემთხვევაში, COVID-19-ის შემთხვევაშიც ასევე, ანუ უკიდურესი ფორმა რა არის ორივე ვირუსის შემთხვევაში, ნუ COVID-19-თან დაკავშირებით უკვე ხვდებით, რომ ლეტალურადაც თავდება და ანუ რომ შევადაროთ ხო, ხანდაზმულ ასაკებში თავდება ლეტალურად და ძალიან ცოტა, 5%, როგორც ზემოთ აღნიშნეთ, მხოლოდ 5% თავდება, ან მძიმე ქრონიკული დაავადებებით მქონე პირებს ურთულდებათ და მძიმდებიან. დამძიმება ორივე შემთხვევაში არის მწვავე რესპირატორული დისტრეს სინდრომი, განსაკუთრებით, ანუ სუნთქვის უკმარისობა, მძიმე პნევმონია, ეს განსაკუთრებით COVID-19-ის ინფექციის დროს, და არის სეფსისი, სეპტიური შოკი. თქვენ ჩვენს რეგიონში ესე ვთქვათ ყველაზე მეტი მმართვიანობა გაქვთ ალბათ და უბრალოდ აი ამთვის მაგალითზე რომ ავიღოთ, რამდენად ხშირად მოგმართავენ სეზონური გრიპისთან დაკავშირებით, ანუ რამდენად მოიმატა ან რომ შევადაროთ წინა წელს, თუ შეიძლება აი ამ პერიოდში ამ ეტაპზე. ხლა ჩვენ ვხედავთ, რომ საკმაოდ ისეთი თბილი შემოდგომა გვაქვს, შემოდგომის ბოლოდან, ანუ ზამთრის დასაწყისში აქტიურდება ეს გრიპის ვირუსი და სეზონური ვირუსი, სეზონური გრიპი. ამიტომ ამ ეტაპზე ტენდენცია მატების არ აღინიშნება, თბილა გრიპის ვირუსი არ მოსწონს ეს სითბო და ამის გამო ჯერჯერობით მატებას არ აქვს ნამდვილად ადგილი და ისე სეზონი
ცხადდება ზოგადად ყოველწლიურად წლის მეორე 20 კვირიდან გრიპის სეზონი და ამიტომ არის აუცილებელი რომ ორი კვირით ადრე უნდა აიცრას ყველამ და ზუსტად ეს ორი კვირა არის შუალედი რომ ორგანიზმმა გამოიმუშაოს იმუნიტეტი გრიპის საწინააღმდეგო. ანუ ეს პერიოდი არის ახლა აცრისთვის. ეს პერიოდი ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი აცრისთვის, რა თქმა უნდა. გასაგებია. და აი გადაცემის პროს საკმაოდ ბევრ საკითხს შევეხეთ, როგორც COVID-19-თან დაკავშირებით, ასევე სეზონურ გრიპთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს რომ ავუხსნათ, ანუ რა რჩევებს და რეკომენდაციებს მიცემდით და რა მკურნალობის მეთოდები შეიძლება, ანუ თქვა სახლში დავიცვათ, ან როგორ მიმდინარეობს მკურნალობა ჰოსპიტალში და რჩევები და რეკომენდაციებიც უკვე გადაცემის ბოლოს. იქიდან გამომდინარე, რომ გრიპი არის ჰაერწვეთოვანი ინფექცია, COVID-ი გრიპისაგან განსხვავებულად არის წვეთოვან კონტაქტური ინფექცია. ეხლა რას ნიშნავს ეს? დაავადებული ადამიანი ხველის, ცემინების ან ლაპარაკის დროს გამოყოფს წვეთებს. თუ ახლოს დგას მასთან მეორე ჯანმრთელი ადამიანი, ეს წვეთები შეიძლება მოხდეს პირზე, ცხვირზე, თვალში შეიძლება მოხდეს და ამით დაინფიცირდეს. შემდგომ ვირუსს გამოყოფს ეს ადამიანი, ვირუსი 1 მეტრის მანძილზე, ეს წვეთები ცვივა და ზედაპირებზე, ანუ ზედაპირები ინფიცირდება, ხო? ეს წვეთი მძიმე არის, მაშინათვე ძირსვარდება, ანუ 1 მეტრის მანძილზე და იქვე ახლო მდგომ ზედაპირებს აინფიცირებს. იმ შემთხვევაში თუ მეორე ჯანმრთელმა პირმა ზედაპირებთან შეხების შემდეგ მიიტანა ეს ვირუსი დაბინძურებული ხელი პირთან, ცხვირთან, სახეზე, შეიძლება მისი დასნებოვნება ისევ. ამიტომ ჩვენ რომ ეს არის უკვე კონტაქტური გადაცემა, ანუ ვირუსი კონტაქტით ასე გადადის დაინფიცირებული ზედაპირებიდან ვირუსის მოხვედრა, ანუ დაინფიცირებული ხელებით ჩვენ თვითონვე ვიინფიცირებთ ჩვენ ორგანიზმს. ამიტომ ამ ვირუსებისაგან ორივე შემთხვევაში, როგორც გრიპისაგან, ისე კორონავირუსით გამოწვეული ინფექციისაგან, ანუ COVID-19-ისგან თავის დასაცავად, პირველ რიგში მოწოდებულია ჰიგიენა. ყველასთვის აბსოლუტურად, რაც უფრო ხშირად დავიბანთ ხელებს გამდინარე წყლით და საპნით, ან დავიმუშავებთ ალკოგოლის შემცველი სადეზინფექციო სითხეებით, მით უფრო ვიქნებით დაცული ამ COVID ინფექციისაგან. მეორე გრიპის და ორივე შემთხვევაში მოწოდებული აუცილებლად, ანუ იზოლირებულად უნდა იყო, უნდა მოერიდო თავშეყრის ადგილებში, სიარულს უნდა გაანიავოთ ოთახი, უნდა დაალაგოთ ცველი წესით. ეს ჩვეულებრივია, ყველა თითქმის ყველამ იცის, მაგრამ ჩვენ მაინც შევახსენებთ მაყურებელს ამ წესებს. და რაც შეეხება COVID ინფექციას, ჩვენ უკვე აღნიშნეთ, რომ ვაქცინა არ არსებობს, ამიტომ მისი პრევენციის საუკეთესო გზა ისევ არის ჰიგიენური ნორმების დაცვა. სამი უმარტივესი წესი რომ დავიცვათ: ნიღბის ტარება, ხელების ხშირი რეგულარული დაბანვა და დისტანციის დაცვა, დამიჯერეთ ჩვენ ამ ინფექციას თავიდან ავიცილებთ. და მინდა კიდე დავამატო ის, რომ აუცილებელი არის ხველის ეტიკეტის დაცვა, ანუ ხველის დროს აუცილებლად უნდა ქონდეთ აფარებული ან ნიღაბი, ან ერთჯერადი ცხვირსახოცი, ან ამათი არ ქონის შემთხვევაში მუხრილი დაყვით შეიძლება. ერთჯერადი ცხვირსახოცის ხმარების შემდეგ დაუყოვნებლივ ვეცხვირსახოცი მოათავსეთ თავსახურია ნაგვის კუთში. თუ ჩვენ ყველაფერ ამას დავიცავთ, მერწმუნეთ, COVID ინფექციას ჩვენ დავამარცხებთ. დიახ, აი პირბად ესე თქვით და მინდა ჩაგეკითხოთ, რადგან ძალიან ხშირად არის რომ ანუ გაკეთ არის ციან ზუსტად პირბადის მოხმარება. რამდენად გვიცავს მაგალითად ერთჯერადი პირბადე, მრავალჯერადი პირბადე არის ნაჭრის, ზოგადად რომ რას რომელს უფრო უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ ჩვენ ვიყოთ დაცულები და არ ვიყოთ ასე თქვა გადამტანები ჩვენი ვირუსის. დიახ, ჩვენ ახლა ვხედავთ, შეგხვდება რაღაცა მოდური, ტრენდული რაღაცა პირბადეები, დამერწმუნეთ და სრული პასუხისმგებლობით გეუბნებით, ეს 0%-ა საერთოდ არ იცავს არანაირი ვირუსისაგან ადამიანს. ვირუსისგან იცავს სამედიცინო ნიღაბი და რესპირატორები N95, მაგრამ რესპირატორიც და ახლა რესპირატორები მოგეხსენებათ, დეფიციტი არის, მაგრამ რესპირატორებიც და ეს ქირურგიული, ანუ სამედიცინო
სამედიცინო ნიღაბიც ერთი და იგივე პროცენტით იცავს, ანუ 98-15% იცავს ვირუსებისაგან ადამიანს. ამიტომ უმჯობესია გავიკეთოთ სამედიცინო პირბადე, მით უმეტეს თუ რაღაცა სიმპტომები გვაქვს, ან ჩვენ სიმპტომიან ჯანმრთელებმა სიმპტომიან ადამიანებთან ყოფნის დროს. და მოვერიდოთ, ანუ ისა სიმპტომიან პაციენტთან 1 მეტრზე ახლოს უნიღბოთ 1 საათის განმავლობაში ყოფნა, ჩათვალეთ, რომ დაინფიცირებას ნიშნავს. დაინფიცირებას ნიშნავს. და ზოგადად, როდესაც თქვა გვიწევს ყოფნა, ჯობს ანუ თვითიზოლაციაში ვიყოთ. იმ შემთხვევაში თუ კონტაქტი გვაქვს დაავადებულთან, რა თქმა უნდა, იცით როგორ ხდება, ექსპოზიციის ორი ტიპია: ახლო კონტაქტი, აქტიური ექსპოზიცია და ნაკლები კონტაქტი, ანუ მსუბუქი ექსპოზიცია. თუ გვაქვს, ესე იგი, არა აქტიური ექსპოზიცია, შეგვიძლია ამ დროს და იმასთან, ვისთანაც ქონდა ეს ექსპოზიცია, ექსპოზირებული პაციენტი, ანუ დაავადებული არის, ხო, ამას გულისხმობ, უნდა ვიყოთ თვითიზოლაციაში და ჩვენ თვითონვე ვააწარმოოთ ჩვენი ჯანმრთელობის მონიტორინგი, ანუ სიცხის გაზომით ყოველდღიური და საეჭვო შემთხვევების სიმპტომების შემთხვევაში აუცილებლად უნდა ვაცნობოთ ექიმს. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით გადაცემაში მობრძანებისათვის, საინტერესო რჩევებისთვის, რეკომენდაციებისთვის, ასე თქვათ. მე კი ჩემს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა დასრულდა. ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობდით სეზონურ ვირუსზე და ასევე COVID-19-ზე, რა სიმპტომები ახასიათებს სეზონურ ვირუსს, ასევე COVID-19-ს, როგორ უნდა განვასხვავოთ ერთმანეთისაგან და რა დროს უნდა მიმართოთ ექიმ. ამ საკითხებზე საინტერესო რჩევებს გვაძლევდა კორპორაცია, სამედიცინო კორპორაცია ევექსის ექიმი ინფექციონისტი ნესტა ნუშხვანი. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით და დაგემშვიდობებით, ქალბატონო ნესტა. მე კი ჩემს მენეს და მადლობა ჩემს მენეს და მაყურებელს, მომდენო ხუთშაბათამდე დავემშვიდობები, მომდენო ხუთშაბათს ახალი თემით და ახალ სტუმართან ერთად შეხვდებით. დროებით.